ამირანი აკაკი წერეთლის ლექსი. კავკასიის ქედზე იყო ამირანი მიჯაჭული. ყვავყორანი ეხვეოდა და დაფლეთილი ჰქონდა გული. ქვეყნად ცეცხლის მოტანისთვის გულს ცეცხლი არ ხნელდებოდა და რაღაცა მანქანებით წყლული ისე უმთელდებოდა. ჰქონდა ჭირში მოთმინება, არც კონესოდა, არც ოხრავდა. უსამართლო ძლიერებას მონურად ქეც არ უხრიდა. ბოლოს მაინც გამარჯვება დარჩა, ყველა გააოცა და ის ღვაწლი მაგალითად მიწის შვილთა მან გადმოსცა. კავკასიის მაღალ ქედზე მიჯაჭული ამირანი არის მთელი საქართველო და მტერიკი ყვავყორანი. მოვადრო და თავს აიშვებს, იმჯაც გასწყვეც გმირთა გმირი, სიხარულად შეეცვლება ამდენი ხნის გასაჭირი.